ხუთი საკვანძო კომპონენტი, რომელიც უნდა გაითვალისწინოს ყველამ, ვინც იწყებს ინგლისური ენის სწავლას. პირველი, ეფექტური მეთოდი. სასწავლო მეთოდი უნდა იყოს სწრაფი და ეფექტური, რომელიც არ ფოკუსირდება მხოლოდ თეორიულ ცოდნაზე, არამედ ადამიანს აქტიურად ამუშავებს პრაქტიკაში. სწორი მეთოდი სწავლას ხდის ბუნებრივს და ინტენსიურს, რაც ამცირებს დროის კარგვას და აჩქარებს პროგრესს. მეორე, მაღალკვალიფიციური პედაგოგები. გაკვეთილებს უნდა უძღვებოდნენ გამოცდილი და სპეციალურად მომზადებული მასწავლებლები, რომლებსაც შეუძლიათ თითოეული მოსწავლის საჭიროებების გათვალისწინება და სწავლის პროცესის მაქსიმალურად ეფექტურად წარმართვა. მესამე, აკრედიტებული სკოლა. სწავლა უნდა ხდებოდეს აკრედიტებულ სასწავლო ცენტრში, რომელიც უზრუნველყოფს მაღალი ხარისხის სტანდარტებს და საერთაშორისო აღიარებას. ეს ნიშნავს, რომ კურსდამთავრებულებს ენდობიან როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. მეოთხე, სერთიფიკატი, რომელსაც საერთაშორისო ძალა აქვს. სწავლის დასრულების შემდეგ მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტმა მიიღოს სერთიფიკატი, რომელსაც საერთაშორისო ძალა აქვს. სწორი არჩევანისთვის საჭიროა დარწმუნდეთ, რომ სწავლა ხდება ისეთ ცენტრში, სადაც მიღებული სერთიფიკატი ნამდვილად გეხმარებათ კარიერულ და აკადემიურ განვითარებაში. მეხუთე, კომფორტული და მამოტივირებელი გარემო. სასწავლო სივრცე უნდა იყოს მოსახერხებელი და პოზიტიური, სადაც სტუდენტებს უჩნდებათ მოტივაცია, იგრძნობენ თავს კომფორტულად და სიამოვნებით ესწრებიან გაკვეთილებს. სწავლის პროცესმა უნდა შექმნას სასიამოვნო გამოცდილება, რათა ის გახდეს გრძელვადიანი და ეფექტური. დასკვნა. ყველა ეს კომპონენტი იდეალურადაა გაერთიანებული ბრიტანულ ცენტრში. აქ სტუდენტები იღებენ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამის განათლებას ქალანის მეთოდით, რაც სწავლას ხდის მაქსიმალურად ეფექტურს, სწრაფსა და პრაქტიკულს. თუ გინდა რომ რეალურად ისწავლო ინგლისური, ბრიტანული ცენტრი არის შენი საუკეთესო არჩევანი.